Коалиция Картули Оцнебис лидери Пидзина Иванишвили местис муниципалитети сопел Ипарис мосахлеобаши шехта адгилобриоби хелисхлебис мхридан уқурадгебобас учивен. Ахалгазрдоба сопелс масобриватовებს Ипарис мцхоуреблებს социалური და ინფრასტრუქტურული პრობლემების გარდა მიწის საკუთრების საკითხიც აწუხებთ. Пидзина Иванишвилис განცხადებით მაღალმთიან რეგიონებს განსაკუთრებული ყურადღება სჭირდება. Ипарში შეხვედრაზე Картули Оцнебис лидерმა სახელისუფლებო მედიის წარმომადგენლებს მოუწოდა რომ მოსახლეობის ადგილობრივი დაინტერესდნენ და სიმართლეს ემსახურონ. Საერთოდ არაფერი არ გაკეთებულა, საერთოდ მიგდებული ვარ. ორსარ ბერტყავენ. სამაგიეროდ მესტიის ცენტრში ჩემო ბატონო აშენეს უზარმაზარი სასტუმრო და გაგიჟებული არიან მესტიელები. ვენი მედია სოფელი ფას. როგორმე ერთმანეთს მაძმას დააჯახონ? მართალია. დააპირისპირონ ერთმანეთს ერთი სოფლის ხალხი. აი ეს არის იდეოლოგია, აი ეს აი მას უნდა უთხრა თუ არის. რომ ჩვენ ყველანი ამ ქვეყნის შვილები ვართ, ყველას უნდა გვეცხოვრებოდეს აქ პოზიცია თუ ოპოზიცია. ოპოზიციას როგორ პარტიასაც მცევთ და როგორ მაგალითსაც შევქმნით ჩვენ, როდესაც მოვალთ, აი მასაც ვაჩვენებთ ჩვენ, რომ როგორ ღირსეულად მოეკიდებით ჩვენს ოპონენტს. მამა პაპური, ჰა, კოშკი რომ თავრობამ წაგართვას და უფლება არ აგარ ციგნით რაღაცე რომ გახსნა. უამრავი უდანაშაულო პატიმარია. იჭერენ ხალხს ხოლოთ იმიტომ რომ დააშინო დანაშენის ხვენი. არა, არც მევენ იმიტომ რომ წელში არ გამართოს და მაგარი არ იყოს. გამაგრებული და წელში გამართული კაცი არ უნდათ, უნდათ დაბეჭდებული რომ მიიღოთ მართული. აი ეს არის პოლიტიკა, ესაა იდეოლოგია სააკაშვილის.